გამოყიდა რა. აბა. 100 1 100. დღე და ღამე იმიტომ რა სხვა ღმერთმა დღე იმუშავე და ღამე იძინე. ჩემმა უღმართმა ცოლმა ყველაფერი უკუ შემიტრიალა. შენი სანალენში დღეა, მაგრამ გამოსარჩენია. შე არა. ბომბეზდა. აღარ შემიძლია ღამის დარაჯება. ქარხანაში უნდა მოვეწყო. რა ბრძანებ? ჩვენთან. ხო. შენს რომ ცოტა დამეხმარებოდე. კი ბატონო, თვითონ დირექტორს ვეტყვი. ოჰო, ხო. ჩემი ძმა კაცია. ქორწილში მოვალო შენ პირდა. დიდი დაფასება. მაგრამ ქორწილი ბიძიანომასა რაღაც გაგვიჭიანურდა. ცოცხლე ქორწილი კაი იყოს, მაგრამ რა მაგრამ? თქვენ თუ თანახმა ხართ. კი, მაგრამ ცოლად მე ხომ არ გამოხვედი. ჩარე აქ. სიბზიან გოგოს ვინ მკითხავს ქორწილს? აქ მე ვარ უფროსი. მე მოძალადე როდი ვარ? სწორია. ეხლა სხვა დროა და სხვა ხალხი. დრო და ხანი არ ვიცი მე. ჩემი შვილი მე დამიჯერებს. კი, გაგიჯერებს, მაგრამ იქნებ იმ შენ შვილს სხვა ვინმე უყვარს, მაშინ? რას ბოდიალობ, კაცო, შენ რას ბოდიალობ? ვის სხვა ვინმეო? ვინ მაგალითად? გოგიტა. გოგიტა თურმე აქ ყოფილა, ქუთაისში. რომელი გოგიტა, გოგო? გოგიტა, ჩვენი გოგიტა. მე ქოთნის შვილი? უყურე შენ რა მომხდარა? მერე გაზეთში რატო არ დაწერე? ა? თუ არ დაწერეს? მარჯვენა? ოიტა. რომელი? რომელი? ა? აგერ, აი, გოგიტა. ოჰო. ყოჩაღ საჩინო ბიჭო. ა? ხო. ესე შენი მექორთნი შვილი. აღე რა ბიჭია? ეგ ბიჭი მე მოვაწყვე ქარხანაში. ა? კი, მაგრამ ამ ჩემს ქალბატონს რა უხარია? რა მაახუნთუნდა მეტად იცოდე. რატომ არ უნდა უხაროდეს ქალს? ბავშვები ერთად არიან გაზრდილი. გაზრდილი არ იცი მე? ენა გააჩერე. ა. შენ გეუბნებიან, შენ ქალბატონო. თებრონე! კაი. წავიდა. თებრონე! გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.